თავი 27. გათენებისას ყველა მღვდელმთავარმა და ხალხის უხუცესმა ბჭობა გამართა იესოს წინააღმდეგ, რათა მოეკლათ იგი. შებოჭეს, წაიყვანეს და გადასცეს განგებელ პილატეს. როცა დაინახა იუდამ იესოს გამცემმა, რომ სჯავრი დაადეს, ინანა და მღვდელმთავრებსა და უხუცესებს 30 ვერცხლი უკან მიუბრუნა. უთხრა: შევცოდე, მართ არის სისხლი, რომ გავეცი. მათ კი უთხრეს: ჩვენ რა, შენიცი. ვერცხლი ტაძარში დაყარა, გამოვიდა, წავიდა და თავი ჩამოიღრჩო. მღვდელმთავრებმა აიღეს ვერცხლი და თქვეს: არ შეიძლება ამის საგანძურში დადება, რადგან სისხლის საფასურია. მოითათბირეს და იყიდეს იმით მეთუნის მინდორი უცხოთა სასაფლაოდ. ამის გამო იმ მინდორს დღემდე სისხლის მინდორი ეწოდება. მაშინ აღსრულდა წინასწარმეტყველ იერემიას მიერ ნათქვამი, რომელმაც თქვა: აიღეს 30 ვერცხლი, საფასი შეფასებულისა ისრაელის ძეთა მიერ, და მისცეს იგი მეთუნის მინდორში, როგორც მიბრძანა მეუფალმა. იესო კი გამგებლის წინაშე წარსდგა, ჰკითხა მას გამგებელმა: შენ ახარ იუდეველთა მეფე? იესომ უპასუხა: შენ ამბობ. როცა მას მღვდელმთავარნი და უხუცესნი ბრალსდებდნენ, ის არაფერს პასუხობდა. მაშინ უთხრა მას პილატემ: არ გესმის, რამდენს მოწმობენ შენს წინააღმდეგ? არც ერთ სიტყვაზე არ გაუცია პასუხი, რამაც ძალიან გააკვირვა გამგებელი. დღესასწაულზე ჩვეულებად ჰქონდა გამგებელს, ხალხს უთავისუფლებდა ხოლმე ერთ პატიმარს, რომელსაც მოისურვებდნენ. სწორედ მაშინ ბარაბად წოდებული, ცნობილი ტუსაღი ჰყავდათ. თავი რომ მოიყარეს, უთხრა მათ პილატემ: ვინ გსურთ, რომ გაგითავისუფლოთ, ბარაბა თუ იესო, ქრისტე წოდებული? ვინაიდან იცოდა, რომ შურით გადასცეს იგი? სამსჯავროს ტახტზე რომ იჯდა, ცოლმა შეუთვალა: არაფერი დაუშავო მაგ მართალს, ვინაიდან ბევრი ვიტანჯა დღეს სიზმრად მაგის გამო. მღვდელმთავრებმა და უხუცესებმა კი დარწმუნეს ხალხი, რომ ბარაბა გამოეთხოვათ, ხოლო იესო დაეღუპათ. ამიტომ, როცა იკითხა გამგებელმა: ამორიდან რომელი გსურთ, რომ გაგითავისუფლოთო? უპასუხეს: ბარაბაო. უთხრა მათ პილატემ: იესოს რაღა ვუყო, ქრისტე წოდებულს? ყველამ თქვა: ჯვარცმულ იქნეს. ხოლო მან თქვა: რა ბოროტება ჩაუდენია? მაგრამ ისინი კიდევ უფრო მეტად აყვირდნენ: ჯვარცმულ იქნეს. როცა დაინახა პილატემ, რომ ვერაფერს შველოდა, შფოთი კი მატულობდა, წყალი მოატანინა, ხელები დაიბანა ხალხის წინაშე და თქვა: უბრალო ვარ ამ მართლის სისხლისგან, თქვენ იცით. და მთელმა ხალხმა მიუგო პასუხად: ჩვენზე და ჩვენ შვილებზე იყოს მაგის სისხლი. მაშინ გაუთავისუფლა მათ ბარაბა, ხოლო იესო გააშოლტვინა და გადასცა, რომ ჯვარცმულიყო. გამგებლის ჯარის კაცებმა სამსჯავროში წაიყვანეს იესო. გარს მთელი რაზმი შემოეხვია. ტანთ გახადეს და მეწამული მოსასხამი მოასხეს. ეკლის გვირგვინი დაწნეს და თავზე დაადგეს. მარჯვენა ხელში ლერწამი დააჭერინეს. მის წინაშე მუხლს იყრიდნენ, დასცინოდნენ და ეუბნებოდნენ: გიხაროდეს იუდეველთა მეფე. აფურთხებდნენ: აიღეს ლერწამი და თავში ურტყამდნენ. დაცინვით რომ გული იჯერეს, მოსასხამი მოხადეს, თავისივე სამოსელი ჩააცვეს და წაიყვანეს, რომ ჯვარს ეცვათ. როცა გამოდიოდნენ, ნახეს კვირინელი კაცი, სახელად სიმონი, და აიძულეს მისი ჯვარი ეზიდა. და მივიდნენ იმ ადგილზე, რომელსაც ჰქვია გოლგოთა, რაც თხემის ადგილს ნიშნავს. მისცეს მას ნაღოლნარევი ღვინო სასმელად, რომ იგემა არინდომა დალევა. ჯვარს რომ აცვეს, წილისყრით გაიყვეს მისი სამოსელი. ისხდნენ იქ და დარაჯობდნენ მას. თავს ზემოთ კი დაწერილი ბრალდება მოათავსეს: ეს არის იესო, იუდეველთა მეფე. მასთან ერთად ჯვარს აცვეს ორი ავაზაკი, ერთი მარჯვნივ და ერთიც მარცხნივ. გამრელები კი თავებს აქნევდნენ და გმობდნენ მას. ამბობდნენ:
ტაძრის დამგრეველო და სამ დღეში ამშენებელო. Იხსენი შენი თავი, თუ ღმერთის ძეხარ, გადმოდი ჯვრიდან. Მღვდელმთავარნიც დასცინოდნენ უხუცესებთან ერთად და ამბობდნენ. Სხვებს იხსნი და საკუთარი თავის ხსნა კი არ შეუძლია. Თუ ისრაელის მეფეა, გადმოვიდეს ჯვრიდან და ვიწამებთ მას. Ღმერთს იყო მინდობილი და ახლა იხსნას იგი, თუ ნებავს. Ხომ ამბობდა, ძე ღმერთისა ვარო. Მასთან ერთად ჯვარცმული ავაზაკებიც ლანძღავდნენ მას. Მეექვსე საათიდან მეცხრე საათამდე ბნელმა მოიცვა მთელი დედამიწა. Მეცხრე საათი იქნებოდა, რომ დიდი ხმით შეძახა იესომ. ელი ელი, ლამა საბაქთანი, რაც ნიშნავს, ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რადმი მატოვე. Იქ მდგომთაგან ზოგიერთებმა გაიგონეს ეს და თქვეს, ელიას უხმობსო. Უცბად გაიქცა ერთი მათგანი, აიღო ღრუბელი, ძმრით გაჟღინთა, წამოაგო ლერწამზე და სასმელად მიაწოდა. Სხვები კი ამბობდნენ, მოიცათ, ვნახოთ, თუ მოვა ელია მის გამოსახსნელადო. Ხოლო იესომ კვლავ შეძახა დიდი ხმით და სული განუტევა. Და აჰა, მაღლიდან დაბლამდე ორად გაიხა ტაძრის კრეტსაბმელი, შეიძრა დედამიწა და დასკდა კლდეები. Სამარხები გაიხსნა და მრავალი მიძინებული წმიდანის სხეული აღდგა. Გამოვიდნენ სამარხთაგან მისი აღდგომის შემდეგ, შევიდნენ წმიდა ქალაქში და მრავალს ეჩვენდნენ. ასისთავმა და მასთან ერთად იესოს მოდარაჯეებმა მიწისძვრა და ყოველივე მომხდარი რომ ნახეს, მეტისმეტად შეშინდნენ და თქვეს: ჭეშმარიტად ღმერთის ძე იყო იგი. Იყო იქ შორიდან მომზირალი მრავალი დედაკაცი, რომლებიც გალილეიდან გამოყვნენ იესოს და ემსახურებოდნენ მას. მათ შორის იყვნენ მარიამ მაგდალინელი, მარიამი, იაკობისა და იოსების დედა და ზებედეს ძეთა დედა. Როცა მოსაღამოვდა, მოვიდა მდიდარი კაცი არიმათიიდან, სახელად იოსები, რომელიც იესოს მოწაფე იყო. Მივიდა პილატესთან და გამოითხოვა იესოს გვამი და ბრძანა პილატემ, რომ მიეცათ. აიღო იოსებმა გვამი და შეახვია იგი სუფთა ტილოში. დაასვენა იგი თავის ახალ სამარხში, რომელიც კლდეში იყო გამოკვეთილი. სამარხის კარზე ლოდი მიაგორა და წავიდა. იქვე იყვნენ მარიამ მაგდალინელი და სხვა მარიამი, რომლებიც საფლავის წინ ისხდნენ. პარასკევის შემდგომ დღეს მღვდელმთავარნი და ფარისეველნი შეიკრიბნენ პილატესთან. თქვეს: ბატონო, გაგვახსენდა, რომ მაცდურმა, სანამ ცოცხალი იყო, თქვა: სამი დღის შემდეგ აღვდგებიო. ამიტომ უბრძანე, მესამე დღემდე უდარაჯონ სამარხს, რომ არ მივიდნენ მისი მოწაფეები, არ მოიპარონ იგი და არ უთხრან ხალხს: კუდრეთით აღდგაო და უკანასკნელი საცდური პირველზე უარესი იქნება. უთხრა მათ პილატემ: თქვენ ყავთ მცველები, წადით და უდარაჯეთ, როგორც იცით. წავიდნენ, უსაფრთხოდ ყვეს სამარხი, დაბეჭდეს და მცველებიც დააყენეს.